აკამორჩელაძე წლის საუკეთესო რომანის ავტორი, ასევე რეზო ჭეიშვილი, პაატაშა მუგია და კიდევ 6 გამარჯვებული რუსთაველის თეატრში საბას პრემიის ლაურეატები გამოვლინდნენ. რიგით მე-9 დაჯილდოების ცერემონიაზე სულ 9 ნომინანტი დაასახელეს. თითოეულმა მათგანმა საბას სპეციალური პრიზი და ფულადი ჯილდო მიიღო. ლიტერატურული პრემია საბა 2011 წლის საუკეთესო რომანისათვის გადაეცემა აკამორჩელაძე. წლის საუკეთესო რომანის ავტორად საბას დაჯილდოების ცერემონიაზე აკა მორჩილაძე დასახელდა რომანისთვის ობოლე. აი ცოტა მეუხერხულა და მე ცოტა ბევრი მეუხერხულა, 11 მალპარი მე მეუხერხულება და დავარებეთ. საუკეთესო პოეტური კრებულისთვის გადაეცემა პაატა შამუგია. საუკეთესო პოეტური კრებულისთვის დაუჯდომელი პრიზი პაატა შამუგიას ერგო. საუკეთესო პიესისთვის გადაეცემა ლაშაბუღა. ნავიგატორი ლაშაბუღაძის ის პიესა აღმოჩნდა, რომელიც საბაზე 2011 წლის საუკეთესო პიესად დასახელდა. ეს არის მე-4 ჩემი საბა. ცოტა უხერხულად გრძნობ თავს, მაგრამ ნუ უხერხულად რათვასა ისეთ ეხა, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცნაირად ყოველთვის მინდა რომ არ ჩამოვრჩე მე სამ პროცესებ. გამოვლინდნენ გამარჯვებული დებიუტანტებიც, სალომე ბენიძე და ეკატერინე ტოგონიძე. ეს არის არაჩვეულებრივი განცდა. ყველა ჩემს კოლეგას ვუსურვებ, რომ გამოსცადოს. წელს საბა შარშანდელისგან განსხვავებით რვის ნაცვლად 9 ნომინაციით ჩატარდა. ორგანიზატორებმა ძველ ნომინაციებს წლის საუკეთესო კრიტიკის ნომინაციაც დაამატეს, რომლის გამარჯვებული ლევან ბრეგაძე გახდა. საბას სპეციალური პრიზი ლიტერატურის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის კი რაზო ჭეიშვილმა მიიღო. თვითონ ფაქტია ეს პაულოდნელი, რომ ქართული ლიტერატურა, საერთოდ ლიტერატურა ასეთი დღესასწაული აქვს წელზე ერთხელ თუ შეიძლება. საბას გამარჯვებულები რუსთაველის თეატრში გუშინ 57 ფინალისტიდან შეირჩა. გამარჯვებულებს პრიზების გარდა ფულადი პრემიებიც გადაეცათ. ტიბისი ბანკის საპრემიერო ფონდი 40,000 ლარს შეადგენდა.